გამარჯობა. უახლოეს მომავალში ქართული TV იწყებს ფილმის სიკეთე მაინცმოდის რეტროსპექტიულ ჩვენებას. ფილმი გადაღებულია 5 წლის უკან, პროცესორად 5 წლის უკან დავიწყეთ ფილმის გადაღება და ფილმს საფუძვლად დაედო თანამედროვეობის საქართველოს უახლეს ისტორიის ერთ-ერთი გამოჩენილი პოლიტიკური მოღვაწის ბატონ ჯუმბერ პატიაშვილის ციგნი 23 წლის შემდეგ. თვითონ ფილმის გადაღების იდეა პირველ რიგში გაუჩნდა ჩვენი ტელევიზიის დამაარსებელს ბატონ რეზო ჩხეიძეს, რომელმაც დიდი ხნის ცდების შემდეგ დაიყოლია ბატონი ჯუმბერი და ასე აღმოჩნდა ჩვენ ამ ფილმში. თავიდანვე შევქმნით როგორც წესი შემოქმედებითი ჯგუფი, რომელშიც თავიდან სამი წევრი ვიყავით, შემდეგ კი მთელი ტელევიზია გაერთიანდა. ფილმის გადაღება მიმდინარეობდა თბილისისა და საქართველოს მასშტაბით და მასში დაახლოებით 70-ზე მეტი რესპონდენტი იქნა, გამოკითხულ ჩაწერილი. ყველა მათგანი ბუნებრივია ვერ მოხვდებოდა ფილმში რაღაც მიზნების გამო, მაგრამ მათი აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენ გადავიღეთ და კიდეც გამოვიყენეთ ხალხის სამეურვეო წინაშე. ფილმი თავიდან გამოვიდა თითქმის 2000-ის სერია, შემდეგ დახვეწეთ და დავედით 7 სერიამდე. ფილმის კონსულტანტი გახლავთ ბატონ რეზო ჩხეიძე, რომელსაც ეს ფაქტიურად გამოჩნდა ბოლო ფილმი. ჩვენ ვიცოდით იმ შესახებ, რომ დიდ რეჟისორს სურდა და სცენარის გამზადებული ჰქონდა სტალინზე უნდა გადაიღო ფილმი, მაგრამ არ დააცალა ბუნება და ასე რომ ვთქვათ, მისი ბოლო სურვილი აღსრულებელი გახდა. თვითონ ბატონ რეზოსთან ურთიერთობა და კონსულტაციას ჩვენ გავდიოდით ფილმის პირველ ეტაპზე, მაგრამ მის დაუცხრომელ ყურადღებას ყოველთვის გვცნობდით, განსაკუთრებით თითქმის ეს ამ ფილმის ოპერატორზე, მთავარ ოპერატორზე, დამდგენ ოპერატორზე, ქალბატონ თინა ელბაქიძეზე, რომლის ასე ვთქვათ, დიდი რუდუნების გარეშე ეს ფილმი არ შეიქმნებოდა. პირველი შეხვედრა ჩვენი ბატონ ჯუმბერთან მოხდა სოფელ წეროვაში, სადაც მას უთხარით და ბატონი ჯუმბერს უკვე ნასაუბრელი ჰქონდა ბატონ რეზოსთან, შეთანხმება მიყვა მის შესახებ, მაგრამ მაინც ბატონი ჯუმბერი თავიდან ერთგვარი ეჭვის თვალით უყურებდა ჩვენს წამოწყებას, მაგრამ შემდგომში როცა დავახლოვდით, როცა უკვე რამდენიმე გადაღების შემდეგ, ის გახდა ჩვენი მეგობარი და ჩვენი მეგობრობა დღემდე გრძელდება. ფილმის გადაღების პროცესში ჩვენ მოგახსენეთ, რომ ბევრ ადამიანს შეხვდით და ბევრ ადამიანთან ჰქონდა ურთიერთობა და უნდა აღნიშნო ზოგიერთი მათგანი. განსაკუთრებით ჩვენი ინტელიგენცია, რომელიც დიდი სიამოვნებით მოდიოდა ჩვენთან, ბევრი მათგანი ტელევიზიას ოთთან ჩვენ მივდიოდით და არ მინდა ვინმე გამოჩეს, ჯერ ვიტყვი განსაკუთრებით ბატონ ძიმა ჯაიანზე და ბატონ ძინო კალანდიაზე, რომელთანაც ურთიერთობა ესე ჩვენ ამ ფილმის დროს დავიწყეთ, კარგად ავაწყეთ და შემდგომში ჩვენი მეგობრობა მათ გარდაცვალებამდე გრძელდებოდა. ამ ფილმის პერიოდში ჩავწერეთ რამდენიმე მოქმედი და ყოფილი მინისტრი, აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე, აფხაზეთის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, ბატონი თემურჟავი, რომელიც საკუთარი ფეხით მოვიდა ჩვენ ტელევიზიაში და დამდეს ბატონი განსაკუთრებით აღნიშნოთ რესპონდენტი 85 წლის გიორგი ნაჭყებია, რომელიც ასევე ჩვენი ფილმის ზრუნკად ერთ-ერთი მთავარი გმირი გახდა. ცალკე აღნიშნოთ ღირსია ბატონი ერგუნჯა ბეძმარიაშვილი, აკადემიკოსი გენერალი, რომელიც ასევე დიდი სიამოვნებით დაკავდა ფილმში გადაღებაზე. აღგანსვლებული კაგების გენერალი ბატონი ანზორ მაისურაძე, რომელმაც ასევე ფანდაუძებელი ცნობები მოგვაწოდა მაშინდელი საქართველოს ცხოვრებიდან. ბატონი ჯუმბერ კოპანიანის აღნიშნულს ღირსია პიროვნება, რომელთაც მრავალი ექსკლუზივი მისცა ჩვენს ტელევიზიას და განსაკუთრებული მადლობა ბატონ ივერი ჭელიძეს, რომელიც ძალიან დაგვეხმარა სვანეთის ცნობილი მოვლენების აღწერის პერიოდში. ჩვენთან ერთად მე და თინასთან ერთად ფილმზე მუშაობდა აღგანსვლებული ბატონი ჯონი ჯანელიძე, უნიკალური პიროვნება თავისი ბევრი საუკეთესო თვისებით. ის ფაქტიურად პროფესორი კაცი, ჩვენი მძღოლი გახდა და ფილმის პერიოდში ძალიან ბევრ, ასე რომ ვთქვათ, კურიოზულ მომენტებს გადავიყარეთ ერთად ბატონ ჯუმბერთან. სადავიწყოთ ურთიერთობა, ჩვენ იმდენად დაბნეული ვიყავით, რომ მაინც ახლა
კაცი საქართველოს მეთაური იყო წლების განმავლობაში. ძალიან ხშირად ვიბნეოდით ხოლმე და ერთხელ წერომაში ავედით იმის მაგერთან აქ მისულიყავით თბილისში სახლში მასთან და ხოლოდ კარებთან რომ მივედით მაშინ აღმოჩნდა რომ სულ სხვა ადგილასთან მისულიყავით და რა თქმა უნდა ჯონი ამის გამო მედათინას ისე გვეჩხუბა რომ ის ორი ღერით მაქონდა თავზე ისიც კი ეცეცა სიბრაზისგან. იყო ასეთი კურიოზები ფილმის პერიოდში, მაგრამ საბოლოო მომენტში ყველაფერი კარგად დამთავრდა. მე მოგახსენებ ჩვენ ფილმის ზოგიერთ რესპონდენტებზე, მაგრამ ფილმს ჰყავდა ერთი რესპონდენტი, რომელიც არასოდეს არ შემოსულა ქართულ ტელევიზიაში და ვერც ვერასოდეს შემოვა ფიზიკურად. ეს გახლავთ ბატონი დავით ჯიჭანაია, რომელიც გახდა, ასე ვთქვათ, აფხაზეთის ფინანსთა მინისტრი 26 წლის განმავლობაში. ზღაპარი პიროვნება, რომელიც აფხაზეთში დასახლებული და ეგრეთ წოდებული აფხაზო მთაწმინდა სუდახიან ამოწიო და აფხაზები დღესაც ულიან მისახლებს. ახლა რატო ახსენე ბატონი დავით ჯიჭანაია? მე რო ჩამოგითვალეთ, ზემოთ ბატონი ქენო კალანდია, აფხაზეთის მთავრობის თუ ხელისუფლების წარმომადგენლები, ყველა ეს ხალხი ჩვენ ტელევიზიას პირდაპირ გამორბოდა, როგორც კი ბატონი დავითის სახელს გაიგონებდნენ. იმდენად იმდენი სიკეთე ქონდა მას და წესილი იმდენად უყვარდათ ეს კაცი და ეს კაცი მოხდა ჩვენი ყურადღების სფეროში იმ შემდეგ, რომ ერთ-ერთმა ჩვენ რესპუბლიკამ გვითხრა, რომ ცხოვრობდა აფხაზეთში ასეთი კაცი, რომელიც გახდა ბატონი ჯუმბერ პატიაშვილის მამიდის ქალბატონი ნანო პატიაშვილის მეუღლე და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ედვარის სიუკოზი გაგკეთებინა ბატონი ჯუმბერისთვის და გადავიღეთ ფილმი ამ პიროვნებას. მოძებნეთ ძველი კადრები, შემდეგ ბატონ ჯუმბერსაც თხოვეთ საოჯახო არქივიდან რამდენიმე კადრის ამოღება და გადავიღეთ ეს ფილმი. ადამიანებს სიხარულით მორბოდნენ ჩვენთან, როცა დაურეკა მაგალითად ბატონ დიმა ჯაიევს და უთხარი რომ დავით ჯიჭანაიას ვიღებდი ფილმს, აღწევან და სად მოვიდეო და მაშინ ჩვენ სამებაში ქონდა გადაღება და სწორედ სამებაში გადავიღეთ ბატონი დიმა. ასევე აფხაზეთის ხელისუფლების წარმომადგენლები და რაღაცნაირად აღწევანებული იყო ყველა ამ პიროვნების მიმართ, ხოლო გენო კალანდიამ პირდაპირ თქვა რომ სიცხვილის ზუგდიდელებს თუ დღემდე არ აქვთ დავით ჯიჭანაიას სახელობის ქუჩაო. მე მინდა ხე მიმართო ქალაქის მერიას, რომ ასეთი პიროვნება, რომელსაც ახლა დამსახურება მიუძღვის ქართველთა აფხაზთა ურთიერთობის საქმეში, რომელიც 26 წლის განმავლობაში მართავდა საფინანსო სფეროს აფხაზეთის სრულიად აფხაზეთში, ნამდვილად ეკუთვნის თბილისში ერთი მისი სახელობის ქუჩა რომ არსებობდეს და ალბათ გენიცით ვიჭებო, გააკეთეთ და გოგოებო, იქნება მიხედოთ ამ საქმეს ძალიან სწრაფად. თვითონ ფილმს თქვენ ნახავთ, როგორც მოგახსენეთ და აქვე გეტყვით ერთ ფაქტს, რომ როცა ფილმი გამოდიოდა, ჩვენ გავაკეთეთ ფილმის ანონსი თავისთავად, მაშინ ჩვენ ტელევიზია გაბრიელ სალოსის ქუჩაზე, ფერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მდებარეობდა და ეს ანონსი გავიდა ჩვენს ეთერში და არ შეგაჩნიათ იმ რომ ეს იქ აწერია 15-16 იანვარს ქართული TV იწყებს და ასე შემდეგ. ეს არის 2015 წლის ახალი წლების შემდგომი პერიოდი და ძალიან მოკლედ არის ამ ანონში ის ყველაფერი, რასაც მომავალში ნახავთ ამ ფილმში. მე არ მინდა მაინდამაინც ბევრი ვისაუბრო ახლა თემის შესახებ, ფილმს თქვენ ნახავთ, ამიტომ დაგმშვიდობებით და ისურვებთ მშვენივრად და ბედნიერად ამ ფილმის ყურებას. მადლობთ ყურადღებისთვის. ხუთმეტი იანვრიდან ექსკლუზიურად მხოლოდ და მხოლოდ ტელეკომპანია ქართულის ეთერში შეუფერადებელი და მართალი სურათი საქართველოს უახლესი ისტორიის ტრაგიკული მოვლენების შესახებ. ტელევიზია ქართულის მასშტაბური პროექტი ჯუმბერ პატიაშვილი ზალ ნემსაძისა და თინა თაყაძის მრავალსერიან დოკუმენტურ ფილმში სიკეთე მაინც მოდის. დუმლი ოქროთ ყოველთვის არფასობს. ამ ფილმში ჩვენ მხოლოდ შიშველი ფაქტებით ვისაუბრებთ. განჯა მაყურებლისთვის მიგვიმინია. რამ დაანგრია საბჭოთა კავშირი და რომელი რესპუბლიკა მოყვა ყველაზე მეტად მის ნანგრევებში? ვის ჩაწყობილი ნაღმებზე დადის დღემდე საქართველო? რა ტერაქტები დაიგეგმა და განხორციელდა პატიაშვილის წინააღმდეგ წინასაუკუნეში და ვინ ჩამოვიდა მის მოსაკლავად 1999 წლის 7 აპრილს? ექსკლუზიური რეპორტაჟი სოლიკო ხაბეიშვილის სასამართლო პროცესიდან. როდის თამაშობდნენ ფეხბურთს მერაბ კოსტავა და ჯუმბერ პატიაშვილი და
რა უთხრა ხანგრძლივი პატიმრობიდან დაბრუნებულმა კოსტავამ პატიაშვილს. ქვემო ქართლიდან მაშინდელი მოვლენების უცნობი დეტალები და ვინ მოაშორა საქართველოს ჩერნობილიდან შემოტანილი ხორცი. როგორ იქცა პეხანოვის პროსპექტი აღმაშენებლის გამზირად და მარქსის სახელობის ბიბლიოთეკა ეროვნულ ბიბლიოთეკად. უმუშევრობის სამუდამო დაძლევის რომელი პროექტის განხორციელების საშუალება არ მისცეს ჯუმბერ პატიაშვილს და ვინ ჩაშალა ბაკურიანის ზამთრის ოლიმპიური თამაშების ჩატარების პროექტი. ვის ინტერესებს იცავდა 9 აპრილის მოვლენების შემსწავლელი ორი კომისია და ვის დაუდგნენ ქომაგად სობჩაკი და საგულიცე. ვინ გაუშვა 8 აპრილის აღამოს ქართული უშიშროების სამსახურის შემადგენლობა მოვლენების ეპიცენტრიდან და რა თქმა უნდა ვერ შეუსულვა ჯუმბერ პატიაშვილმა უფროს ვაჟს. ვის ებრძოდა რუსის ჯარი რუსთაველზე. ვინ გამოაძევა ტელევიზიას საავეციო ქარხნიდან და რაზე უთხრა უარი პატიაშვილმა გორბაჩოვს და შევარდნაძეს. რატომ არ შედგა დებატები პატიაშვილსა და შევარდნაძეს შორის და რა სთხოვა ჯუმბერ პატიაშვილს რესტორან თეატრ სახლში მიხეილ სააკაშვილმა. და ეს ყველაფერი არ არის. ამიტომ 15 იანვრიდან ტელევიზია ქართულში საინფორმაციო გამოშვების შემდეგ უყურებს ზაალ ნემსაძისა და თინა თაყაძის ფილმს სიკეთე მაინც მოდის. ახლაც როცა წარსულს ვიხსენებ, გულწრფელად ვნანობ მაშინ რომ არ დაუჯერე. ნანო და გული ცდება იმაზეს, რომ ჩემი სამუშაო გრაფიკიდან გამომდინარე, ცირე დრო რჩებოდა ოჯახისათვის. ბავშვებიც ასე გაიზარდნენ. მათი ცხოვრების არაერთი ლამაზი ეპიზოდი ყურადღების მიღმა დარჩა. ვერ შეძლეს უყოფილად მათი ფიქრების გაცდი და სიხარულის თანაზიარობა. ახლა ყველაფერს შვილიშვილებთან სიახლოვით ვივსებ. 4 შვილიშვილი მყავს: მარიამი, ჯუბერიკო, გიორგი და ლევანი. ალბათ დღევანდელ საქართველოში ბევრისათვის წარმოუდგენელია, მაგრამ დღესაც ყველანი ერთად ერთით ოჯახად ცხოვრობთ. მე, ჩემი მეუღლე, ვაჟიშვილები გიგა და პატა, ძლები ირინა ნიკოლაიშვილი და კეთი ჩხიკვიშვილი და 4 შვილიშვილი, რომლებშიც საქართველოს ყველა კუთხის სისხლი ჩქერს და ფიქრობ ხასიათი და თვისებებითაც კარგ ქართველებად იზრდებიან. ოჯახჩიათვის ყოველთვის იყო საიმედო დასაყრდენი. ის ციხესიმაგრე, რომლის ერთგულებასა და სიმწიფეში ეჭვი არასოდეს შემფარვია. და თუ დღეს დაზუსტებით და დაბეჯითებით რამის თქვა შემიძლია, ეს არის, რომ არა ჩემი ოჯახი, რომელიც ყოველთვის მიმაგრებდა ზურგს, ვერც წარმატებას მივახცევი და ვერც განსაცდელს გაუძლებ. სამშობლო ალბათ ყველაზე ღირებულია, რასაც ადამიანი უფლისაგან ჯილდოდ იღებს, წინაპრებისაგან მემკვიდრეობად, შთამომავლობისათვის კი უდიდეს პასუხისგებლობად. სამშობლო არასოდეს არის აქ და ამჟამად. ის ყოველთვის იყო წარსულში და მას უნდა იარსებოს მომავალშიც. ყველა ესეც ისე ემსახურება, როგორც ესმის და როგორც შეუძლია. სამსახურო ის არის, რომ დამოუკიდებლობის მიუხედავად ჩვენ დავკარგეთ სახურის ფუნქცია და ხელისუფლებები გამომძალველებად მოგვევლინა. რასაკვირველია, ნებისმიერ ეპოქასა და სახალხო მოწყობის პირობებში არსებობს სხვადასხვა სოციალური კლანები და ფენები, კლასები, მაგრამ ილიასეული ხის ჩაღეტილობის პრობლემა ნამდვილად აღარ უნდა იდგეს თვალზე საქართველოში. როდესაც მაგალითად თანამედროვე ევროპა მოყვავს, ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ იმავე ევროპაში ომის დროს ინგლისის დედოფლის სასახლიდან კვამლი არ ამოდიოდა, როცა მოსახლეობას შეშარ ჰქონდა. როცა ხალხი ტკირის, ხელმწიფეს სიცილის უფლება არ აქვს. შიერი ხალხის ხელმწიფე მაძღარი არ უნდა იყოს. მით უფრო არ უნდა ჰქონდეს მას საკუთარი მოსახლეობის გაატაკების ხარზე გადიდრების უფლება. არ შეიძლება ხალხს გამუდმებით სანახაობას თავაზობდე, მაშინაც კი თუ მას ურსაც აძლევ. ურისა და სანახაობის დონეზე დასობის საზოგადოება არც არაფერს ქმნის და არც არაფერს აშენებს, მხოლოდ ფლანგავს დროსა და ენერგიას, ფლანგავს და კარგავს როგორც საკუთარ ადამიანების, ასევე ქვეყნის სასაცილო პოტენციალს. ქვეყანა არჩევნებიდან არჩევნებამდე ცხოვრობს უკანასკნელი წლების განმავლობაშიც, მხოლოდ არჩევნებია ჩვენი ყურისა და სანახაობას. მაშინაც კი, როცა რესპუბლიკის პირველი პირი ვიყავი, აზრად არ მომსლია, რომ მეც და ჩემი ქვეყანაც, რომლის ისვლაზე ასე რუდუნებით ზრუნავდი და რომელიც მართლაც არნახული სისწრაფით ვითარდებოდა, დიდი პოლიტიკური თამაშის ნაწილი ვიყავით. სადაც მე
როგორც რესპუბლიკის ხელმძღვანელი რიგი ჭანჭიკისა და ფაიფის როლისათვის, ჩემი ქვეყანაში ტრაგიკული ფილმისათვის იყო გაცილებული. ხშირად ვფიქრობ იმასაც, რომ ჩემი წარმატება თუ წარუმატებლობა გარკვეულ წილად ჩემმა პიროვნულმა თვისებებმაც განსაზღვრა. არასდროს გამოირჩეოდი ბავირების უნარი, პირდაპირობა და შეუღლებლობა ხშირად სიხშირესა და უფეშობაშიც გადამიოდა და თუ რა მძულ და დღემდე მძულ ადამიანში ეს მიქნებოდა ორპიროვნული არსებობა. ამიტომაც იყო, რომ ჩემი კარიერის არც ერთ ეტაპზე სიახლოვეს არ განკარებია მსგავსი თვისებების მქონე ადამიანები. არც მათთან ხმის ამაღლებას მოვრიგები ვარ, არც ჩემი კაბინეტის კარისაგან მიდგებაზე შემიკრებია თავი. არა და ასეთი ადამიანები თურმე მეგობრებად არა, მაგრამ მომსახურე პერსონალად აუცილებელი ყოფილა პოლიტიკურ სივრცეზე. მით უმეტეს, თუ ამ სივრცეს ცენტრში გახარ და ისინი შენგან უარყოფილნი, დისტანციიდან იწყებენ შენი და რაც ყველაზე სავალალოა, შენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედებას. ალბათ ყოველი ადამიანი ცდილობს საკუთარი წარმატებისა თუ წარუმატებლობის საიდუმლოს ამოხსნას. ზოგან არსებული გარემო და მოცემულობაა გადამწყვეტი, ზოგან პიროვნული თვისებები და შესაძლებლობები. თუმცა ერთი მეორეს არ გამორიცხავს, პირიქით ავსებს და საბოლოო ჯამში მათი ერთობლიობით იქნება ადამიანის ბიოგრაფიას და მოღვაწეობის ისტორიას. ერთ-ერთი შეხვედრის დროს ადრეს ჩვენი წლების წინანდელი საუბარი გავახსენე. თქვენ უწმინდეს, რომ 1999 წლის ლომისობისას თქვენ მითხარით, რომ სიკეთეს სისწრაფე უყვარს. მას მერე სულ ცდილობ სიკეთის გაკეთება არ გადადო და რაც დრო გადის, თქვენი მოსაზრების ჩეშმარიტებაში მით უფრო ვწმუნდები. ახლა კი რა გამოდის, წლებია ველოდებით ამ კეთილი საქმის ასრულებას. პატრიარქი მომიბრუნდა და ღიმილით მითხრა: რას ვიზად, ჯუმბერ, ხანდახან სიკეთე კოჭლობითაც მოდის.